იმისთვის მუშაობთ, რომ ვიცხოვროთ. მაგრამ მეუშვეში დასაქმებულებს არ გვაქვს უკვე. ცუდად გახთომაც არ შეგიძლია იქ ნორმალურად, რომ ის რა 10 წუთი გაქვს წამალი დალია და შემოდი. ცუდად ყოფნის პერიოდში შეიძლება რაღაცა შეცდომა დაუშვა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სტრესია, რომ რაღაცა გაწუხოს. რა თქმა უნდა, ამ შეცდომას არავინ არ გაპატიებს. ადამიანურ რესურსს ყიდი, ჩვენ ჯანმრთელობას ყიდი, 3 წელია ჩვენ ჯანმრთელობას ყიდი ფაქტობრივად და არ მიიღერს ამ ხელფასზე ჩვენ ჯანმრთელობა, რომ დავაზიანო. მე ვარ ანუკა ნადირაძე, მე 3 წელი ევოლუშენში ვმუშაობ, კარტის მჩეხავად და ვარ გაფიცულთა შორის. ბავშვებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. შეგახსენებთ, რომ ეს გაფიცვა არის სულიად კანონიერი, არანაირი სადამსჯელო ოპერაციების გატარების უფლება არ აქვს კომპანიას. შეგახსენებთ, რომ თქვენი უფლებების დასაცავად გავართ აქ და დარწმუნებული ბევრ ადამიანს ჰქონიათ ბევრთვენას უსამართლობის შეგრძნება. მეგობრისგან გავიგე ამ სამსახურის შესახებ. თავიდან მეგონა, რომ კარგი ხელფასი იყო და კარგი პირობები და რომ მითხრა, რომ როგორი ხელფასიც ჰქონდა, ძალიან გამიკვირდა, მაგრამ მაინც გადავწყვიტე დაწყება, იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ ღამით ბავშვის დატოვება უფრო მარტივი იქნებოდა და პასუხისმგებლობა რომ მარტივი არის იმ ადამიანის მიმართ, ვისაც უტოვა. ჩემ მეგობარმა კი მითხრა, რომ რთული იყო, მაგრამ მართლა არ წარმომედგინა ესეთი, იმიტომ რომ სხვა ადამიანებთან არ მქონდა შეხება, ვინც მან მუშაობდნენ. როცა მივედი მაგ კომპანიაში და იმდენად მეშინა და რომ დამეგვიანა და ბონუსი დამეკარგა, რომ ზოგჯერ რავი 2 საათი თადაც მისულა და ცოტა ხანი დამიძინია ხოლმე იქ ლოკერში, რომ მაგზე რომ დამირეკოს და გავიგუძო. მივხვდი, რომ თუ აქ მუშაობ, სხვა დანარჩენი ცხოვრება არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ვერასწრებ ფიზიკურად ვერაფერს. ან თუ გექნება ძალიან დაღლილი და დაქანცული და უბრალოდ არც ხალისი გაქვს ადმე გასვლის და არც ძალა. მივხვდი, რომ ძართული იყო, მაგრამ უბრალოდ მაგ დროს მეტი გამოსავალი არ მქონდა. აი ახლა გაქვთ შანსი იმის, რომ ჩამოხვიდეთ ჩვენთან და ჩვენთანაც გააპროტესტოთ და უკეთეს ევოლუციაში შეგვიძლია რომ შევიდეთ თუ მოვიდებთ. ვიწყებ მუშაობას ესეთ დახურულ სივრცეში, სადაც მზის სინათლე არ აღწევს, გაქვს 2 შესვენება, მაქსიმუმ 3. გაქვს რამოდენიმე მაგიდა, შეიძლება ეს იყოს 2, 3, 4, 5, 6, 7 წყოფილი. ჩვენ არავინ გეკითხება იმას, გინდა თუ არა სხვა ადამიანის მოვალეობაც შეითავსო და რა თქმა უნდა, ამაში დამატებითაც არ გიხდიან, მაგრამ გაკეთებინებენ. ცდილობენ რომ მომართონ ისრები და გეუბნებიან რომ აი რა უქნათ ხა ეს ადამიანი ცუდად იყო წავიდა და შენ უნდა იგზნო პასუხისგებლობა და ვაიმე უნდა შეგეცოდოს კომპანია რომ ვაიმე ხალხი არ ყავს თურმე და იც გაუძლებ, კაი ცოტა ხანი გავუკაჩავ და გავაკეთებ ამას კიდე მიუხედავად იმისა, რომ ცუდად ვარ. გარწმუნებს იმაში, რომ შენი ვალდებულება იფიქრო იმაზე, რომ კომპანია არ დაზარალდეს შენივე ცუდად ყოფნის დროს, როცა ეს ისევ მათგან არის გამოწეული ეს ცუდად ყოფნა. ქაური საჭმით მოწამული ადამიანი, რომელიც ნახევარში ცატარებს მაგიდას და ნახევარში საპირფარეშოში, იმიტომ რომ ცუდად არის, არ შეუძლია სახში წასვლა, იმიტომ რომ ერთადერთი რაც არის დამოკიდებული, ეს არის ეს სამსახური, რაც აძლევს მინიმალურ ხელფასს და ამ წასვლით თავის ბონუსსაც დაკარგავს, რაც არის დამატებითი შემოსავალი მისთვის. მე პირადად რომ გამიპროტესტებია ჩემი შემთხვევები, რა დროსაც დაუგნორებიათ ჩემი საჭიროებები, მაგალითად 12 საათი მიმუშავია სიცხინას და კანკალები და ისე მუშაობდი, თან ისეთ გარემოში სადაც ერთ მაგიდაზე ძალიან ცხელა და ერთ მაგიდაზე ძალიან ცივა და უკვე ისე ცუდად ვიყავი, ისეთი სახე მქონდა, თვალებში ცრემლები, რაღაც კანკალები ესეთი ვიყავი და არანაირი შედეგი ამას არ მოყოლია, თქვა რომელიმე მენეჯერის დარეპორტებას. Ну, ევოლუციაში ჩვეულებრივი მოვლენა, ჩვეულებრივი ფრაზა არის ეს, რომ აზრი არ აქვს. ევოლუციაში ერთ-ერთი პრობლემა არის წერები. ასევე არის მუნი, რომელსაც იწვევს ტანის ტკიპა და რომელიც არის ძალიან რთული კანის დაავადება. არც ერთ ანუ რომელსაც არეპარება იჭირო სამსახურიდან აიკი და ეგ მაგ ადამიანმა და არა მარტო მან. წერების პრობლემა იქიდან გამომდინარეობს, რომ არის დახურული სივრცე, არ ნიავდება არასდროს, არ უტყავს არანაირი მზის შუქი შიგნით, არის ჩაბნელებული, ხალიჩები ძალიან იშვიათად იცვლება, იშვიათად იწმინდება ის ადგილი რა ზედაპირი, სადაც ავდივართ და მოძრაობთ. უბრალოდ ელემენტარულ რაღაცებს არ გიკმაყოფილებს, რაც უბრალოდ ადამიანური არის და არა რაღაცა ფუფუნების საგანია. ჩვენ არ ვითხოვთ ფუფუნებს, ჩვენ ვითხოვთ ადამიანურ პირობებს, ადამიანურ ხელფასს. 20-22 ღამე უნდა გაათიო მინიმუმ, რომ აიღო 1000-1100 ლარი. თუ ბონუს ვერ აიღებ, ეს თანხაც არ იქნება. თუ ცუდად გახდეი და არ მოუწია შენი სმენის დღეები, ეგეც იკარგება რა თქმა უნდა და ცუდად ძირითადად ხდებით ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან
ისეთ პირობებში გვიწევს ყოფნა, ვენტილაციაც კი არ არის მოწესრიგებული, მინიმალური მოთხოვნილებებიც კი არ არის დაკმაყოფილებული და ფიზიკურად ვერ გაქაჩავ ისე რომ უნდა დაგახდა უბრალოდ. იმდენად ხშირი არის ადამიანებს უნდა გახთომა. გვაქვს თალკე, ეს თქვა კონტეინერი, რასაც ვეძახით, რომ მენეჯერში ატყობინებ, რომ უნდა ხარ, გიშვებენ იმ ადგილას, იმ კონტეინერში, სადაც არის მხოლოდ წნევის აპარატი, რომელიც არ მუშაობს დიდი ალბათობით უფრო ხშირად და სიცხის საზომი, რომელიც ასევე არ მუშაობს, ხოლმე ხშირად გამიგია ბავშვებისგან. არ არის არანაირი წამალი, არის ეს თქვა აპარატებში, რომელიც ჩამოაგდებს შენ თვითონ იყიდი. პირველი დახმარების ყუთი გვაქვს, მაგრამ მე მგონი შენ თარაფერი არ დევს, იმიტომ რომ როცა გაგვხსნია არიდო. იმ ადგილას, სადაც მივიდივართ, სულად ყოფები, არ ხვდება სამედიცინო პერსონალი. კომპანია იძახის, რომ ამის უფლება არ აქვს, თუმცა როცა 1000 ადამიანზე აგებ პასუხს და შეიძლება თვითონ შენ თვითონ დააზიანო ეს ადამიანი იმ ადამიანის ჯანმრთელობა, პირველი დახმარების იმედიც რო არ გაქვს ამ სახურში, რო ცუდად ხდები და ვიღაცა გიშველის, დაუცველობის შეგრძნებას ბადებს და უკვე ცუდად ყოფი რომ მიდიხარ მეორე დღეს სასტრაფოს ფურცლით, ზოგჯერ შეიძლება ამაზეც ქონდეთ პრეტენზია, რომ აბა მე რა ვიცი, ხა შენ მართლა ცუდად იყავი თუ არა, მიხვდებით იმის რომ დამადასტურებელია ეს. სასტრაფოს ექიმებიც რომ მოდიან, უკვე მიჩვეულები არიან ხოლმე, რომ რავია, კიდე აქვართ და ვინც იქ მუშაობს, გამიგია ხოლმე, რომ აი შენი მათ ხშირად დავდივართ. ხო თვითი აშლილობა ჩოლებივი ამბავია მანდ, შევსწრები ვარ ამოდენიმე ფაქტს, რომ უხაერობისგან, სტრესისგან, ასეთი გარემოსგან ცუდად გამხდარა ადამიანი, მაგიდაზე ტიროდნენ და არ გამოდინენ, ანუ რამდენად უნდა იყო დაშინებული, რომ გამოსვლის გეშინოდეს, რომ გასოსო და გამოხვიდე, იმიტომ რომ შეიძლება გითხრა, რომ აიცი რა, შენ ცუდად არ ხარ. როცა ცუდად ყოფს მიმუშავია, ქონდა უსამართლობის შეგრძნება ბრაზი, იმის გამო, რომ რავი, არ ითვალისწინებენ იმას, რომ ცუდად ხარ. უსუსრობის შეგრძნება, იმიტომ რომ შენი სამსახური, სადაც ხარ და ატარებ ამდენ დროს, პირიქით გაზიანებს და არ გიწყობს ხალს, რომ შეასრულო შენი მოვალეობა. კიდევ უსუსრობის შეგრძნება, იმიტომ რომ ამ სამსახურის გარდა სხვა შემოსავალი არ გაგაჩნია და ვერ გაიქცევი და ვერ დატოვებ იქაურობას რა. კი, იძახიან ხოლმე, რომ აი ყველგან ესეთი სიტუაციაა და აბა ხა უარესები ხდება სხვაგან. უარესი რო ხდება იმას, რომ უყურო და იმას, რომ შეადარო, ესე არ ხდება განვითარება და ჩვენ ხო წინ მივიწევს, გვინდა რომ უკეთეს გარემოში ვიცხოვროთ, ცხოვრების ხარისხმა იწიოს, ევროპული სტანდარტები გვინდა და ამას რის საფუძველზე ვიძახით, ანუ არაფრის გაკეთებით არაფერი არ შეიცვლება. ყველა სამსახურიდან ვერ წამოვალ, ველაფერს ვერ გაეცლები და შენც რომ გაეცალო, სხვა ადამიანი რჩება შენ ადგილზე, შეიძლება შენი შვილი მა დაიწყოს იმ ადგილზე მუშაობა რა წლების შემდეგ და იგივე სიტუაცია იყოს.